23 წლის ზვიად მამუკაშვილის მკვლელობას სამართალ დამცველები უკვე 10 დღეა იძიებენ. საგარეჯოს რაიონის სოფელ ჩაილურის მკვიდრი თბილისში მშენებლობაზე მუშაობდა. 5 ივნის თანამშრომელმა ის უგონო მდგომარეობაში ოთახში იპოვა და სასწრაფო დახმარება გამოიძახა. გარდაცვლილის მამა საგამოძიებო სამსახურს საქმის არაეფექტურ გამოძიებაში, ინგოროყვას კლინიკის თანამშრომლებს კი მომსახურებისთვის გაწეული ხარჯების გაზრდა შეადანაშაულებს. 7 დღის განმავლობაში ზვიად მამუკაშვილი ინგოროყვას კლინიკაში იმყოფებოდა. 11 ივნის კი ოჯახს მისი გარდაცვალების შესახებ აცნობეს და მომსახურებისთვის 12,726 ლარიანი ქვითარი გადასცეს. ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ პაციენტი უფრო ადრე გარდაიცვალა, ვიდრე ექიმებმა განაცხადეს. ეჭვის საფუძველს გარდაცვალებამდე 4 დღით ადრე გამოწერილი ანგარიშ ფაქტურაც ამყარებს, სადაც თანხა 11 ივნისის ჩათვლიდაა ანგარიშები. ბავშვი სადღაც შეიძლება მკვდარი მიიყვანა, შეიძლება 4-5 დღის მკვდარი იყო და მე რა ვიცი. მეუღლე ავიდა და შეამოწმა ბავშვი ცივი იყო, იქ კონდიციონერია ჩართული და ცივი მეთარიო, მაგი დაგვამშვიდეს. რეალურად უნდა გადახდილიყო 1200 ლარი. ამ განგარიშებაში შესული არის ოპერაციის ხარჯებიც, მაგრამ რადგან 7 ივნის გადაეცა ეს აღნიშნული ანგარიშ ფაქტურა, აქ შეუძლებელი იყო დაუშვათ დადგენილიყო მაინდამაინც როდის გარდაიცვლებოდა. ამ ოთახში ზვიად მამუკაშვილი 7 თანამშრომელთან ერთად ცხოვრობდა. მეზობლები ყვებიან, რომ მკვლელობის ღამეს ოთახიდან ჩხუბის ხმა ისმოდა. კამათობდნენ და ზოგი ეუბნებდა დაწყნარდი, ზოგი აი ვის იმაშობოდა, ეს არ ვიცი უბრალოდ. გარდაცვლილის მამა ამბობს, რომ სამართალდამცავები მათთან ამ დრომდე არ მისულან და გამოძიებას არ დაუკითხავს არც თვითმხილველები, რომლებიც მიშვილთან ერთად ცხოვრობდნენ. ყელში წაჭერილი, როგორც ექიმმა მითხრა, იქ ფილტიც არის გათიშული, ტვინიც არის გათიშული და ეს ნახევარი მხარი აღარა აქვს, უკანაც გატეხილია კისერთან, ნეკნიც გატეხილია ქერთი. მერაბ მამუკაშვილი სამართალდამცავებს მეზობლების დაკითხვასაც სთხოვს, რომლებიც ყვებიან, თუ რა მდგომარეობაში წაიყვანა ზვიად მამუკაშვილის სასწრაფო დახმარების მანქანა. გამოიყვანეს საკაცით, ხელი გადმოგებული ჰქონდა ესე და აგერვიდე კი აქედან გადავხედე კიდევაც და რა ვიცი, შეშავებული სახე ჰქონდა და რა ვიცი, კიდევაც თქვი, მე მგონი უკვე დაღუპულია. ინგოროყვას კლინიკაში მამუკაშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. საქმის ვითარებიდან გამომდინარე, ინფორმაციას არ ავრცელებს საგამოძიებო სამსახურიც. მამუკაშვილების ოჯახი ინგოროყვას კლინიკის წინააღმდეგ საქმეს სასამართლოში აღძრავს.